კახეთის სადისტრიბუციო კომპანია, როგორც მოგესწრებათ, აკონტროლებს რეჟიმში იმყოფება. Და დავათვალიერეთ არსებული სიტუაცია და მინდა გითხრათ, რომ მართლაც სავალო მდგომარეობაა, თქვენ ნახეთ, რა მდგომარეობაშია გადამცემი ელექტროხაზები, ბოძები, რომელზეც ეს ხაზებია დამაგრებული და არ ვიცი, ხაზებია ბოძებზე დამაგრებული თუ ბოძებია ხაზებზე დამაგრებული, ესეთი სავალო მდგომარეობა ძალიან ბევრი სამუშაო იქნება ჩასატარებელი და ეს არის ყველაფერი ერთი ქარის ამოვარდნა და ასე რომ ვთქვათ, კახეთი ითიშება ესეთი ცუდი მდგომარეობა, თქვენ ძალიან ბევრი იქნება სამუშაო. გასარკვევია საერთოდ რა ბედი ეწევა სადისტრიბუციო კომპანიას, იმიტომ ასე გაგრძელება ნამდვილად წარმოუდგენელია. უახლოს მომავალში შევხვდებით თვითონ ამ ჯგუფის წარმომადგენლებს და ერთად გადავწყვიტოთ, რა შეიძლება გამოსავალი იყოს, რომ ეს პრობლემები რაც არსებობს, ეს არ არის მარტო კახეთის სადისტრიბუციო პრობლემა, ეს თვითონ კახეთის მოსახლეობაზე გადადის ეს პრობლემა და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. დარჩენილია სადღაც 40,000-მდე აბონენტი, რომლის გამრიცხვენება უნდა მოხდეს, მაგრამ მოსახსრობის გამო ყველაფერი შეჩერებულია და სამომავლოდ ჩვენ უახლოეს მომავალში ვეცდებით, რომ დადებითად გადავწყვიტოთ ყველაფერი აღიმოჩნდეს და კომპანიამ შემოვიდეს და განახორციელოს ინვესტიციები.